საახალწლო ზღაპარში პატარებს წინა წლის ასტროლოგიურმა მეთვალყურემ ფისუნია კატამულმა სპინძლა. ჯადოსნურ სამყაროში ამოგზაურა და საახალწლოდ ბევრი ხიმილი დაუბედა. ზღაპარი, რომელიც ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში იქნა წარმოდგენილი, მოსწავლე ახალგაზრდობის სახლმა დადგა. დარბაზში ტევა არ იყო. პატარები კი სიამოვნებით ადევნებდნენ თვალს ლამაზი, ფერადი დეკორაციებით გაფორმებულ სცენაზე განვითარებულ მოქმედებას, სადაც ქართულ ცეკვებს უცხოური როკ-ენ-როლი წვრიდა. იყო ბევრი სიმღერა და ლამაზად დადგმული მიზანსცენები. ეს ყველაფერი კი ერთ სიუჟეტურ ქარგაში გახვდათ მოქცეული. ამავე ზეიმზე მიიღო თეატრში მოსულმა თითოეულმა პატარამ საახალწლო ტკბილეოლით სავსე საჩუქარი. მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის მთელი კოლექტივი, ახალგაზრდობა და პირადად მე ულოცავ რაიონის ყველა მცხოვრებს ამ ახალი წლის მობრძანებას. ჯანმრთელობა, სიკეთე, სიუხვე დაბედებოდეს ყველა ოჯახს. დადგმა ქონდა ძალიან კარგი, მე მომეწონა და მრავალშრობა ახალ წელს დაესწარი და სულ ბედნიერად ყოფილიყავით. მთელ ოზურგეთს მინდა მიულოცო ახალი წელი. ყველა იყოს ბედნიერი, ჯანმრთელი და ულევი სიხარულით სავსე. ოზურგეთელებო და არა მარტო ოზურგეთელებო, მთლიანად საქართველო გილოცავთ დღევანდელ 2012 წელს. კი ლანჩავთ ახალ წელს. თუ მოგეწონა სცენაზე რომ გამოდიოდნენ? კი. კარგი იყო? რა ნახე? სიმღერები, ლექსები. საჩუქარი თუ მიიღე? კი. რა იყო ამ საჩუქარში? შოკოლადი.